გამარჯობათ. ძალიან გვიან გესალმებით და დღე მშვიდობისას გისურვებთ. ან ღამე მშვიდობისა. ნუ 8 საათია. აბა დავლიე და ამოვედი დასაძინებლად. რაი რაოდენაც არ უნდა გაგიკვირდეთ, დასაძინებლად ამოვედი. კარგად ავიღალე. გემრიელად. ხვალეც საკმაოდ გვაქვს საქმე. ჩემი მაზია ქუსლის არ გექონათ. მაზი თუ კრემი თუ რაც არის, რა ვიცი. რაც არის. ყავა დავლიე და სენდვიჩი გავჭამი ამ საღამოს. სხვა არაფერი არ მიჭამია და არც მშია დღეს ტორტი წავიღე სამსახურში, გემრიელად მივირთვით. ნინო ძალიან გემრიელი იყო, როგორც ყოველთვის. ივანე არ მოსულა ცეკვაზეა. მეორე გაკვეთილია უკვე, ნახოთ თვის ბოლოს რო მასწავლებლებთან სიარულს დაიწყებს, როგორ ჩაჯდება ეგ ყველაფერი ცეკვასთან მიმართებაში. მოვიდა ივანე? ნინო, მოდი აი ეს სკამი გაიტანე გარეთ. აი ეს სკამი გაიტანე. აქ. მოდი, შენ ქრომის. როგორ? შენ ქრომის. უნდა დავწო რა. წამოთ მაგარ ამპარს. ო! რა, ძლევანი მგითხრა? არა. აბა სანაძლევო დადებული. რა, ესე იგი დედის სიტყვა არაფერი არ არის, რომ სანაძლეო არ დედის სიტყვა არაფერი არ არის, რომ ჰა? ბიჭო, სანამ სკოლა მე გუშინ გადავწყვიტე, რომ მალე უნდა გადავიპარსო. არა, სანამ სკოლა დაიწყო, ხო გეუბნეოდი ივანე, მოდი, ივანე, ვარკეთილში ვიყავით ნორმალურად შეიძლება. ეხლა როგორ სულ ბოლომდე გადაგპარსო? და ესე და დაბოლოც. ანუ ერთიანად გადაგატარო? მაგრამ ეძინება, მაგრამ წამო. წამო. დატენილია ისა დედის მაშინი. მეც აუ სად მაქვს ნეტა? აუ შენ ნახე, ჩემი პატარა ისა მაქვს, შეიძლება დამიგდეს შური. ეგ არა, მე ჩემი ნაყიდი. ერთი წენია თვარში მოჭელი. გამომფხიზლდა. ჩავაბარო? რაო? ჩავაბარო? რა ჩააბარო? 5000 ტონის მოგცემენ მაგ. რა ის არის, ვის დაუდე სანაძლეო? ყველას ლუკას გარდა. ცეკვაზე? და რას იგებ? ღირს? პროსტო იმას მგონია. ანუ მოდი გადავიპარო, როგორ, უბრალოდ ეს გადავიპარსავ, რო ვერ გადაიპარსავ და ნახოთ მეტი და რა დავდე სანაძლეო. და რაზე ხო და ანუ რას იგებ? არაფერს? რეალი ერთი როგორ არ გაქვს გადაგიღო სურათი. სად დადი? მოდი ეგ დადექი. არა, მაინტერესებს, მერე შეადარე შენ თავს, დადექი. რამდენ ერთი წელია ხო? ცოტა მეტი. ერთი ხო რა, რამდენიმე დღით მეტი. და ისა, აუ ბარბარეა აბანოში შესული. მე რა. მოდი, კაი, გადაკრეჭო ხო და ბუზი ბუზი დადებინა. ბუზი და აი ესე მინდოდა რომ მქონოდა ხოლმე, აი იქამდე. მე მანამდე მაქვს. უკვე კარეთ აქ. всё რა, გადაიპარსე რა არა, მე ნორმალურად. გადაიპარსე. იცი როგორ ხდებოდა ამას? როგორ არ მოგიხდება? ვაფშე არ მოგიხდება. პირველ დღეს შენ მქონდა ეს სადამ იმას მითხრა რომ იმას რაღა აკივლებს. ისა. გარეთ შეგცივა და მოდი აქ, ოღონდ უნდა ვნახო. არა, ეს არის. მანდ ვიზამ და მოვაქრო. ოღონდ არ ვიცი, სადღაც აქ მაქვს. სად მაქვს? აქ არ მაქვს. აი, ვიპოვე. ხო უნდა იმას გადაპარსო. დატენილია მართლა დაჯდეს. ეს რაც ვიყიდე და დავტენე, იმის მერე არც ერთხელ გადაგკრი. არა, მე მგონი არ იცი რა ცუდი გრძნობა ეხლა. რაზეა ცუდი გრძნობა? თუ გინდა გქონდეს. ხო უნდა შევიჭრ. ხო რა ვიცი, შვილო, რაპუნცელი ხო არა ხარ არა? ხო და თან აი იქ ყველას დიდად დამაგზავნა. ესე იგი, მთელი რამდენი ხანია ვეუბნევი და. ვინ გითხრათ რომ შეიჭერიო? მთელი სამი. მე ვთქვი. ხო, აი საიდან მოგივიდათ აზრად? მე იმიტომ ვთქვი, რომ გუშინ გადავწყვიტე რომ მეთქი ან დაბადების დრომდე შევჭი მეთქი ან 64%-ზეა. მერე მეთქი. რა 17 ისე ესე იგი, მოდი ამას აქვს თავები, იოანე, ყველაზე დიდზე გადაგვყარსო? აი ესე რა. დაიცადე გაწიე ხელი. 2 3 მილიმეტრზე აგიღებს. ესე? ხო. ყველაზე დიდია 3 მილიმეტრიანი. ყველაზე დაბალი? ყველაზე დაბალი თვითონ ეს არის. ისე ერთიანია. უნდა სამიანი ქენი. წადი შენ ამოიტანე ერთი პარკი, ცოცხი და ის და აქ მიაყუდე, შეგინთ არ შემოიტანო, შეგინთ დაბლა არ არის, ხო? არა ცივა აქ, მეთი მანდ გადაკრე. გადი შედი. სულ გამომფხიზლდა ხალხო, მიდი შედი. ესე იგი შიგადაშიგ ვითომ გამეჭედა უნდა გავაკეთო, იმიტომ რომ ჩავაცეცხლო, რომ ერთი წელია ვეუბნები, რომ მიდი, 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 მიდი მეთქი და ჰა. დავიწყოთ? მე არავის არ უყვებ, მე რაც მინდა იმას ვაკეთებ. აი ხალიჩაზე არა შულა იმან დაჯექი, შუაგულში. და დავიწყოთ. გული ხო არ გეთანაღრევა? რაღაცნაირი ძმა მაინც რამდენი ქენება. ვნახოთ, ვნახოთ, ვნახოთ. აბა დაჯექი გენაცვლე, მანდ დაალაგე, დადე. ეგ პარკი აქ მოიტანე. დიდი მოიტანა სპეციალურად. ესე იგი, რამდენი პროცენტია? 62%-ია. რა ვიცი, წესით უნდა გაგვიქაჩოს. ეს მიწვავს? დაველოდოთ. ჭორთი. всё, დავიწყოთ? ჩართე? კი. აი რა მალე ჯდება. იონი ხარ რო გაჩერდეს ისე მანქანა. ესე იგი, როგორც კი დავადე, მაშინკა, თუ რაც არ ქვია, რა ქვია მას ქართულად? იმ წუთას დაჯდა. ანუ არა, აქ მოვაგლიჯე ცოტა და დაჯდა. და შევაერთე ახლა. მერე გამახსენდა, რომ ესეთი მეორეც მქონდა და ბედად დატენილი. ეს იტენება აი აქ. ხო და ეს მეორე მაქვს აქ გაშლილი. დავამთავრე. და აქ ნახეთ, ერთი ბალიში შეიკერება. აი მატრიალი გეხვეწე. ვაიმე რა სასაცილო ხარ. მომხედე, ერთი წელია, არა, შარშანაც დიდად აქ ქონდა, ესეთი იყავი, რა ვიცი, ბოლოს 5 წლის წინ. წელიწად ნახევრის. ასე მიზის ეხლა, სანამ ბარბარე არ გამოაბანოდა, რომ პირდაპირ გავუშვა. ესენი დაკიდე რა, იქ, არსად არ ჩააგდო. აჰა, ეხლა შეგვიძლია ჩვენ დავიძინოთ. ისევ. არა და არა და ისა მაგრად ხომ ეძინებოდა რა და მეთქი ხარ რომ მითხრას რომ აი რაღაცა შემიწვი, ვეტყვი არა, აი იმიტომ რომ ცოტა ის არსად არ წახვიდე მაგით. ნახე გცვი ვატან საცმლიდან. ანუ ვეტყვი რომ მე მაგრად მეძინება შვილ და რამე სხვა ჭამე რა. და გენაცვლე. ხო და არ ისაქნა. აუ ამას საფარებელი უნდა ქონდეს წესით. დამცველი არა? არ ქონდა? უნდა ქონდეს ქალო, არ ქონდა? კაი, არ ქონდა, მოქონდა. ხო და ეგრევე გამომფხიზლდა რომ ითხრა რომ შემაჭერ იქნებიო. მომენტალნა. ჩავალაგო. ზეთის ბოთლი რა იქ არ დავუყარო ხალხო. ნუღა იქნე ყველგან გადადის. დაჯექი. ბიჭო ისაო რა ქვია. ჰა? თავი ძალიან წინა მაქვს, არას არ გეშლი შავგეხი. უკანათ მავარსებდა ხოლმე ეხლა. ძალიან წინა მაქვს თავ. ხო, ეხლა იმაც იმიტომ გეუბნეოდი, ბეჭებში გასწორდი, ბეჭებში გასწორდი, სულ მაგას გეძახდი. ხო, მაგრა ხარ გასწორებული. თვითონ აგებული ვარ. შენ უნდა მე ვაფშე არა ვარ მოკუზული. სადა ვარ მოკუზული? აჰა. ვიღაცის ბრალი არის ის რომ მოკუზულია. აბა, ჩემი ბრალი ხო არის? არა, გასწორდი ბეჭებში. რო ჭამ ხოლმე საჭმელს. აი ზუსტად მხრები აქვს ზემოთ და აი ესე ჭამს იმასავით. ჩემი იაპონკა ქათამივით. ეს. რაღაცნაირად ელაგა რა და რა მე მგონი ესე ელაგა. ესეც ესე. გასუფთავებულ დაბინავებულია. ეხა მოვგვი ამ ადგილს. ამას აბანოში გავუშვებ და წევედით დავიძინოთ. ეს არ გატოკდე შენ, ეს შემოვიტანო და იმას დავძახო ერთი გამოვიდეს დროზე. ბარბარე! ეს დროზე გამოდი! ეს სად? გამოდი დროზე რა. იოანე გელოდება, უნდა შევიდეს. ეს ნახეთ. ეს ნახეთ. სად იპოვე ეს ყუთი? აი, მე ჩემი ცხოვრება. დაჯექი იქ. ბარბარეს რეაქცია მაინტერესებს. ოპას. ბარბარეს რეაქცია მაინტერესებს, რომ შემოვა. მორჩა, მოვა ეხლა. და ვეღარ იგივე ალბათ. რა იტყვის? რატო? რა სიტყვა? აი ეს იზომს. რატო? მოდი დაჯექი, დაჯექი. ასე უნდა დავდო ტელეფონი. აი მე ეხლა ვერ დავდებ. აი მე ღმერთო ჩემო. მოდი. თუ არ მოდის ხო, რანაირად დავინახე, მე მგონა. ეს პოზიორობს. აუ, მთელი კაცი ისე დავინახე რომ მოდიოდა. აი! რას გავხარო? რა რას გავს? ბავშვს დაემგვანა. რა ქოფიქრეთი ხარ იოანე? გადაიკვარს ეს და შენც გადაიკვარს, არა, მიდი. ვაიმე. რა ვაიმე? ოთხი სანაძლეო მოვიგე. რა სანაძლეო ვაიმე? იო რა, დედლები იკვლება, ოციანები იკლე, ა? წარბებიც გაიკეთე? წარბებიც გაიკეთე. ხო, ეპილაციაზე ჩაწერილი მყავდა. არ შემოხვიდი აქ. არ შემოხვიდე, არა, არა, მე გამოგიტან ამეებს. ეს ნუ არა, გაქვს რამე გამწმინდე. არა, არა, წადი ეგრევე. აჰა. და ძალიან გაიწმინდე. ავალაგო ეხა და ჰაბატა. ეგ არის ყველაფერი. ღამის სხვა საათზე უნდა და ისა რა ქვია, თმების შეჭრა და მე მგონი მიჩალიჩებენ ეხა ბარბარე მეუბნება რომ აუ აქ ვიღაცამ სემიჩკა ჭამა და წუხანდელი დალაგებული არის ყირთამალად დაგხოცავთ. მაგრამ დღეს მეძინდება. ხვალ გადავიტანოთ დახოცვა. ეს გამიკეთე რა და ამაღამ ამით დავიძინებო, რომ ცოტა ტალღოვანი გქონდეს თმა. ეხლა ვფიქრობ ჩავუწე მაგას. ის რაც გავიტანე ის ორი მაშინკა თმის. ხო არ შემოვიტანო და ამაზეც ვიმუშაო. ჩემსაზე? ერთი სანამ დაიტენება ბარბარესაზე და ის რო დაიტენება შენსაზე. სხვა შორის ეს ამდენი ხანი არ გამომიყენებია და ისა ჩემზე არა ეხლა, მაგრამ შორენას ნერვები არ მოეშალოს. ეს თემუდან გამოვიწერე და ძალიან კაი რამეა. სხვათა შორის მართლა კარგად ვიხმარე. ესეთი პატარა ტატარები წინა მხარეს არის გასაკეთებელი და არის კიდე გრძელები, რომელიც უკანა მხარეს კეთდება. მერე იცი რა დაუმუღამე? ბოდიში ამ სიტყვისთვის, მაგრამ მიყვარს ეგ მაგ სიტყვის ხმარება. ნახე, თავიდან ვიკეთებდი აი ამ სიგრძე თმაზე რა, აი ამ სიგრძე თმა, ანუ რამ სიგრძეზეც გამოდიოდა რაღაცა და შეიძლება აქ ზედა მხარე დაგრჩენოდა გაკეთების გარეშე და ეხა იცი რას ვაკეთებ ხოლმე ბოლოს? ანუ აი თმის შუა ნაწილში ნახეთ, დავიჭერ სიტყვაზე და ეს ძალიან ადვილად იმაშვება და ანუ ბოლომდე არ გამოვქაჩავ რა. აი აქამდე ხომ მოვიტან და ისევ აი ესე. ანუ თმა რო არ გამოვიდეს და ძირიდან ბოლომდე დაეხვეს. და თუ გამოვიტან, ნახეთ რა მოსდის. თუ გამოვიტან, აი აქ, ეხლა ეს უკვე ის არის, რა ქვია. მოკლედ თმა მაინც ბოლომდე დარჩება. მაგრამ აი გამოდის ბოლომდე რო გამოიტან. ეხლა ეს კიდე მოკლე მაქვს და არ გამოვიდა ბოლომდე. აქ არ არის გამოსული და ანუ ამას რომ მელე ჩამოიშლი, ეს უფრო მეტად იქნება დახვეული, ვიდრე ეს ნახე ამას დარჩა. და ეს გრძელი ნაწილები, ეს ნახე როგორი მოკლეა, ეს გრძელი ნაწილები უკანა მხარეს. ხო და დაშლით კიდე ძალიან ადვილად სილიკონის ბადი არის, ნახეთ. გაშრობაშიც უწყობს ხელს ძალიან ადვილად. ანუ არ. ოდნავ აი ძალიან ცხელი იმით არა, ფენითაც შეგიძლია ამას რო გაიკეთე, ფენი მიუშო, რომ ცოტა კიდე შეაშრო. ო, მანქანა ხოლე ოღონდ მე აი ესე დატკეპნილი რომ მქონდეს და აქ ცოტა გადავიწიო, ესე და გავუშო ზევით. თავი ჩამოწიე. თავი საერთოდ დაბლა დაწიე და ქვემოდან გაიშრე ეგ ადგილი. აი სუსუ დაწიე თავი და გაიშრე ეგ ადგილი და არ დაგეტკეპნება. ვაიმე სანამ შენ გაიშრობ შვილო, მე ძინება. და თვითონ ვერ იკეთებს? შენი ძილის დრო არ არის? მე ცოტა. მოკლედ რა ვიცი, აჰა. მშვენივრად გამოვიდა დღევანდელი საღამო. ერთი წელია არა, მაგრამ ხო, წინაზე თბილისში რო ვიყავით. სად ვიყავით, რატომ მყავდა იოანე წაყვანილი ვარკეთილში, რად ვიყავით? რატო ვიყავით მე და იოანე? აა, შოპ მარინაში ვიყავით, ჯინსები და რაღაცები რო ვუყიდე და ვეხვეწე მაშინ ხო გითხარით იცით ვარკეთილში გავიდეთ მეთქით, მაშინ შეიჭე, გავიდეთ, აი ცოტა ხანით და უცბად მოვიდა მაგ იმით. ძალიანაც კარგი მოვრჩით, მაგაზე აღარ, არა მართლა, ნუ ცუდად არ ქონდა. მაგრამ ეხლა კაი, რაღამდენი ხანი, რაღაცამდენი ხანი. ბარბარე, კიდე კაი ხანი. ისე ესეთი რაღაცა, კიდე სხვანაირიც არის. მაგრამ ეს უფრო ყველაზე ბოლოები გაიშრე, სად გელოდო, სველი გაქვს ჯერ კიდე. უნდა დავწვი. კარგად ჩამოიშრე და მოდი. თუ გინდა თუ არა შვილო და ისე ამომქრება და ისე იმას ვიზავ რომ. როგორც დაგიბარე. აი არ მინდა რა ცუდად მახინჯად იქნება ხო არა. რა იქნება მახინჯად? ეს? ხო და მერე დილით ვერაფერს ვეღარ გავიკეთებ. 3 საათი მეკეთებ და ისე კარგად დამიხურავს. ახმა იყო. არ ვიცი, ალბათ შნურის. ტრენდი არის. გაშლილ თმას აღარ აქვს ვიდი და რატო? მთელი სკოლა დადის აი საშინელებათა ჟანრის ფილმები როა, ხო იცი ესე რო აქვთ თმები სულ ყველას და ტელევიზორიდან რო აი ესე გადმოდის. ყველა დადის მასზე. ანუ გაშლილი თმის ეფექტი აღარ არსებობს. ესენი პირიქით, თუ ვინმე შეიკრა ძვირფასად, რა ლამაზი. მე სულ შეკრული დავდიოდი ხოლმე ისედაც. კი, პირველ კლასში კი გინები ეგეთ. რა პირველ კლასში? აა, მეორეშიც და მესამეშიც მართალი. მერვე კლასამდე თმა არ გამეშლია. მართლა, სულ კუდი. პრინციპში ხო, რა, კაი, მე 2 წლის წინ მეცხრე კლასში ზუსტად ეგე დადიოდი და ეხლაც ეგე დადიხარ. ესა მთელი სკოლა და მთელი ეს თაობა. გაშლილი გაწეწილი თმებით. კაი, გამიკეთე. მე კიდე აღარ ვიცი სად რომელი ბუცკი დავმალო და გადავიკვანწო. მე კიდე გაშლილი. სულ გავიშრო. მანახება, მოდი აქ. არა, კარგად გაიშლე, იმიტომ რომ დილით რომ მოიხსნი ჩამოგესრიტება. ცუდად არ გექნება. ოღონდ უნდა შეიკრა. ვისი, ჩემი? მედი არა უშუალოდ. აა, დღეს ყველა წიგნი გქონდა წაღებული? კი და დაჟე იქიდან სხვებიც წამოვიღე, ერთი 13 წიგნი მედო. დღეს ჩვენ კიდე ისინი დაგვიიღეს. როგორ მაინტერესებს როდის ასწყდება ყურები. და სულ 50 ლარიანი თუ დავცემო. როდის ასწყდება ამაზე წვრილი ყურები, რომელშიც 13 ჩანთ. 13 წიგნი უდევ და დაახლოებით ალბათ 5-6 კილოს იწონის, ცალ მხარეს. იქა მაქვს ფენი სამსახურში და დილწეღა რო სანამ წამოვიდოდი, მივხვდი რომ უკვე ვაიმე გამეჭედა. მივხვდი რომ უკვე ისეთი სეზონია რომ სველი თავით ვერ წამოხვიდოდი, თორე მოგეხაზება აუცილებლად და ისა. გავიშირე და ისე წამოვედი პატიოსნად. დე. შენ დაბადების დღეზე ჩვენ კლასში ის კრება არის. ვიცი, ჩამოვალ. და ისა დღეს დაგვირიგეს ინგლისურის წიგნის ჩვეულები ჩვენ. დილით არის კრება 10-ზე თუ 11-ის ნახევარზე, 18 სექტემბერს სკოლაში მივდივარ კრებაზე. დაბადების დღე მოგილოცეთ. ვსო? დავავრცე. ბოლოებზე გაგიკეთო მარტო? აი როგორ გითხრა, აი ნახე რამ სიგრძეზე შეგიძლია გაიკეთო. აი იცი როგორ მინდა? აი ეს მაგალითად სწორად რომ მოდიოს და ნელ-ნელა ნელ-ნელა და აი ეგ რა. ანუ ბოლოებზე გინდა მაგას. ხო, მაგრამ სწორი რო იყოს და უცებ ხვეული ეგეც არ მინდა. სწორი და უცებ ხვეული არ იქნება ისედაც. ხო. და თუ არა და სიტყვაზე რომ მოიხსნი ხვალე, ხელს დაიესხო არც ლაკი გექნება და არც არაფერი. და ნესტიანი ხელი აი ეს შეიყავი და ჩამოისვი. ვსო. ტალღური დაგრჩება. კარგი. ისა უკაცრავად ხვალ სკოლაში მიდიხარ თუ ბანკეტი გვაქვს? ეხა გამახსენდა მაინც. ჰა? ძალიან ბევრი თმამცვივა. გეხვეწები, ეხლა მოვგავე და იქით გაიყრეინე. ხო, სანამ ვიდეო დაგემშვიდობებით, ეხა ბანკეტზე და სკოლაზე გამახსენდა ხალხო. კაი, პირველი დღე იყოს, სხვა გუშინ დავარქვათ, რომ პირველი დღე იყო. კაი. აი, მინდა რომ ვთქვა და როგორ არ ვთქვა, აბა შენ ეს რაზე ვამბობ? რა, ლამაზად რო გვაცვიო ყოველ დღე? არა, ჩაცმულობას არ ვეხები, საერთოდ. გუშინ მინდოდა ერთ-ერთ ბავშვთან მივსულიყავი. ასაკი არ ვიცი, მაგრამ მინიმუმ მაქსიმუმს გეტყვით. მეშვიდე, მერვე კლასი. ვიცი ვიზეც. მეექვსე, არა აქვს მნიშვნელობა, ერთზე არა მაქვს ლაპარაკი. გუშინ ერთი 20 ბავშვი ვნახე, ძალიან მინდოდა მივსულიყავი წამწამებზე და ასე მექნა ტუში. არ ვამბობ მე-12 კლასელებს, მე-12 კლასელებს, იმიტომ რომ ჯერ არც უნდა მოვიდნენ, მაგრამ კაი, გუშინ პირველად მოვიდნენ და შეიძლება ორი კვირის მერე მივიდნენ კიდე. ერთმა სულიერმა ტუში აიღო, გახსოვს შარშან. ტუში იყო თუ ლაინერი იყო, სარკისთან რომ მიხვედი. 1 სექტემბერს მივიდა და როგორც კი დაიდე, ბარბარე, სად მიდიხარ შვილო, მე ვუთხარი. 1 სექტემბერს? ხო, ანუ პირველ დღეს რა და უი. ანუ დაქალებში ეგონა რომ მიდიოდა რა. ტუში გეჭირა ეგ სარკესთან რომ გაგაგდები ანუ ვერც მიხვდა. კოკი! ტუშს არ ხმარ. ან ლაინერი იყო ან რაღაცა. წარბის სავარცხლიც ვიპრეხავ ხოლმე. გავაგრძელებ ეს არ გამიგია. ხო და ეს კი არ ვიცი, პროსტო ანუ ერთ წუთს სანამ აი მცივი არახს გესვი. მართლა ოღონდ. გეფიცები მასწავლებელზე ბევრი ესვა ზოგსა. ეხლა არავინ არ ათქვას ვისი რა საქმიაო, გეხვეწებით რა. ანუ ისა ვინ როგორ გამოუშვებს რა შენი საქმე, საერთოდ არ არის ჩემი საქმე ეხლა. ნამდვილად ეხლა ნინო რო ტონალურები ხალხნო? კაი მესმის რაღაცა გქონდეს დამალო რაღაცა დეფექტი სადღაცას მოვიციცკნი, აი ეგ რაღაც. განათებაზე პრიალებდნენ ხალხნო. განათებაზე პრიალებდნენ. კონტური, მეექვსე კლასელებს კონტური ესვათ. კაი, ეხლა ნუ გადამრიე, ეგ ნორმალური არის? კონტური ყველას ესვია ხოლმე. ხალხო, მე ჩამოვრჩი? ვინ ყველას? მეექვსეებს კი არა მეოთხეები კონტურით და. შენ? რა შენ კონტურით მიდიხარ ხოლმე, აბა ისა მომაყურადე. შენ სამსახურში ვიდიხარ, მერე ვისვენ ხოლმე. კაი. ხვალე მაგ კონტურის ფანქრებს წავიღებ და ის თევზები უნდა დავხატო ხვალე. იმ შენი კონტურის ფანქრები და ერთი რას წაისმე ვნახავ. არა მართლა რა, შეიძლება ეხლა ხუმრობით ვამბობ რა და არც ჩემი საქმე არ არის. რაღაც ეგონება იმას რომ შენ რომ მიდიხარ, მერე ვიკეთებ. ხო. ანუ გეფიცები მასწავლებლები უფრო მოსწავლეებივით გამოიყურებოდნენ გუშინ, ვიდრე რა ვიცი, მთელი რავი, ამდენი ვთქვა, ხო, ყველაზე არა მაქვს, კაცო ლაპარაკი, ყველაზე არა მაქვს, მაგრამ იყვნენ რა, არა, არ არის ლამაზი თორე არც ჩემ კონტურს ახმარობენ, არა მაქვს, არა მაქვს. არც ჩემ კაცო, ტონალური მეცა მაქვს, მაგრამ ეგ არ აპრიალებს. რამეა ის არის? იცი როგორ აპრიალებდა ერთი ბავშვი? მე ჰაილაითერი ესმეოდა. სად? ეგ ტონალურს ხანდახან მეცვის. აი როგორ აპრიალებ. აი იცი როგორ აპრიალებდა? შუბლი ხო უპრიალებდა და ანუ ესენი კი არ უპრიალებდა. აი ეს უპრიალებდა. ხო, ეგ აი ეს ხალხო, აი ეს უნდათ. არა, არ იცი, ვაფშე რაღაცზე. არა, ნახე და ეგ არის ჰაილაითი. ის მართლა არა, მართლა გეუბნები. არ გავტეხო ეს. და ეგ ტონალური არა. რაც არ უნდა იყოს. აი ეხლა ერთი წუთი გაჩუმდი კაცო, ეხლა ესეც რო გამოვიდა ლაპარაკში. ერთი წუთი. შენ ვაფშე არ შუაში ხარ. მომხედე. არა ეხლა დავამთავრებ ვიდეოს რა ის. აი მართლა გულწრფელად ლამაზია. აი არ არა ხუმრობა იქ იყოს შენ აი ეხლა მოგწევ რომ მიხველი და გაპრანჭულები ტუშით პომადით და. ლაინერები ესვა, კაი ხახუნო ეხლა რა. ლამაზია? მე კლასელი არა, მეცხრედან შეიძლება. ვაფშე არ შეიძლება, აი საერთოდ არ შეიძლება. საერთოდ არ შეიძლება. ჯერ ერთი კაი გოგო ხარ და გაადგი ფეხი, მე 12 კლასის ჩათვლით აქედან ფანქარ წასული. კაი გოგო ხარ გაადგი. და მასწავლებლებს უნდა ჰქონდეთ, არ უნდა ჰქონდეთ აკრძალული, აი ბავშვის ბულინგი არ შეიძლება, ბავშვის უფლებები არა, ყვლიკი გადაამტვრიე ისა ვარცხელი ზედა. კი არა და სახაზავი. ვიდეოს გარეთ გეტყვი. ვიდეოს მე რას იძახი მართლა ვერ გავიგე. რას ვიძახი და ანუ მოსწავლე და სკოლა და პუდრი პომადა ერთად შეიძლება, მაგას ვამბობ. ხომ არ თუ რამე ხომ მასწავლებელი ეტყვის? არ ეტყვის, იმიტომ რომ არა აქვს, არ აძლევენ მასწავლებელს მაგის უფლებას. ბავშვი ბულინგდება. იმ ვიდეოს გარეშე გეუბნები. მარიკა შემოვიდა და თქვა რომ აი რაღაცა რო არისო, როგორც მასწავლებელს აქვო დღეს ვთქვით რა, რაღაც წესებიო ბავშვზეო, რომ აი მაგალითად ვულგარულად და გამომწვევად არ უნდა იცოდე და რაღაცაო. ისე არისო მასწავლებელს მაგალითად ფრჩხილებზე აქვს უფლება შილაკეთ გაკეთების, მოსწავლეს არა აქვს, მაგრამ მაკიაჟზეო მასწავლებელს შეუძლიაო გაიკეთოსო, მაგრამ ისეთი მკვეთრიც არაო და მოსწავლეს შეუძლიაო აი ეგ თქვა რამე დასამალი თუ აქვო ხო, ეგ არა ვთქვი ეხლა მეც. რომ თუ ჰაილაითერი ცხვირზე წაისვა, ეგ ისე ძალიან არ ჩანს. რა არა ჩანდა, შვილო, მე აქეთ კიბედან ამოდიოდი და ის იქით კიბიდან ანათებდა. მე ესვა და ეგეთია და რა. ანუ რაოდენობაც უნდა ეთქვა იმ ქალს. რავი, მაგრამ თუ რამე ხო ეტყვიან. გამიშრათო. აღარა მაქვს ნერვები რა, წავედი. გინდა გაიკეთე, გინდა ის დამღალეთ. მეძინებოდა ხალხო რა უნდოდათ იმან თმები შემჭმევი, ამათ შემჭმევი, მაგრამ მეძინებოდა. წავა ხვალამდე ხალხო.